მოგესალმებით, მე ვარ თინათინ ქაროსანიძე, საერთაშორისო ურთიერთობების სკოლის დეკანი თავისუფალ უნივერსიტეტში. ჩვენი დღევანდელი ლექციის თემა შეეხება ჯიჰადს. რა არის ჯიჰადი, რატომ არის ამდენი კითხვა ჯიჰადის შესახებ, რას ნიშნავს საღვთო ომი და არის თუ არა ჯიჰადი საღვთო ომი. მოგახსენებთ, რომ ნებისმიერ ტელეგადაცემას რო უსმენთ ჯიჰადის შესახებ და იქ იყოს რამდენიმე სპიკერი 3-4 ან მეტი, თქვენ მოისმენთ 3-4 ან მეტ ვარიანტს იმის შესახებ, თუ რა არის ჯიჰადი. მაგალითად, ზოგი სპიკერი იტყვის, რომ ჯიჰადი ეს არის კარგ მუსლიმად ყოფნის ერთ-ერთი საშუალება, ზოგი იტყვის, რომ ეს არის ფიზიკური ან შეიარაღებული ბრძოლა არამუსლიმების წინააღმდეგ, ზოგი იტყვის, რომ ეს არის ისლამის გავრცელების ერთ-ერთი საშუალება და კიდევ ბევრი სხვა ვარიანტი არსებობს ჯიჰადის ინტერპრეტაციაში ისა თანამედროვე მსოფლიოში. აღსანიშნავია, რომ მე-19 საუკუნის ბოლოს და უკვე მე-20 საუკუნის დასაწყისში და შემდეგ უკვე 60-იანი წლებიდან, როდესაც იწყება ანტიკოლონიური ბრძოლა ახლო აღმოსავლეთში, სწორედ რომ ეს ბრძოლა უკავშირდება რატომღაც ჯიჰადს. და ყველა ამბოხებული ისლამისტური ორგანიზაცია, ჯიჰადისტური დაჯგუფება ამბობს, რომ ისინი აწარმოებენ ჯიჰადს დასავლეთის წინააღმდეგ. მაგალითად, შეიძლება ავიღოთ ნებისმიერი ტერორისტული ორგანიზაცია ალ-კაიდა, რომელიც გლობალურ ჯიჰადში არის ჩაბმული დასავლეთის, ანუ ამერიკის წინააღმდეგ. შეიძლება ავიღოთ ჰამასი და ჰეზბოლა, რომელიც ასევე აცხადებს, რომ ისინი ისრაელის წინააღმდეგ აწარმოებენ ჯიჰადს და ისინი საკუთარ ბრძოლას ნებისმიერი ფორმით, ეს იქნება სუიციდური ტერორისტული აქტები, ეს იქნება სხვა სახის ტერაქტები, ყველა ესენი ამბობენ, რომ ისინი არიან ჯიჰადში ჩაბმული მათი მტრის, ამ შემთხვევაში მტერი შეიძლება იყოს ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი, რომელიმე ევროპული სახელმწიფოები და ასე შემდეგ მათ წინააღმდეგ. ძალიან საინტერესოა, რომ მაგალითად ბოლო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ტერორისტული ორგანიზაცია, რომელიც არის ისლამური სახელმწიფო, იგივე ISIS-ის ან დაეშის სახელით ცნობილი, ისინი აქვეყნებდნენ ჟურნალს დაბიქი და ამ ჟურნალის ერთ-ერთ ნომერში ისინი საკუთარი ბრძოლის გასამართლებდან იხმობდნენ ხოლმე ისლამის წმინდა წიგნის ყურანის 19 სურის 5 აიას, რომელშიც ასეთი რამ წერია: და როცა ჩაივლის საკრძალველი თვეები, შეებრძოლეთ წარმართებს, სადაც წააწყდებით, შეიპყარით, ალყა შემოარტყით და ჩაუსაფრთით ყველა საფარში, ხოლო თუ მოინანიეს, ლოცვა დადგნენ და ზაქათი გასცეს, გაუშვით თავიანთ გზაზე, ჭეშმარიტად, ალაჰი მიმტევებელია, მწყალობელია. და სწორედ აქედან ისმის კითხვები, რა არის ჯიჰადის კონცეფცია, როგორ ხდება, რომ ასეთი მრავალი ინტერპრეტაცია აქვს ჯიჰადს და რას ნიშნავს რეალურად ჯიჰადი, საიდან რა წყაროების მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ჯიჰადის შესახებ. სანამ ჯიჰადის დოქტრინაზე ვისაუბრებთ ზოგადად და განვიხილავთ მას ისლამის ისტორიის წიაღში და ვნახავთ, როგორ განვითარდა ჯიჰადის დოქტრინა, როგორ შეიძინა მან უკვე მოგვიანებით სამხედრო ფორმა, მანამდე ვისაუბროთ თვითონ ეტიმოლოგიის შესახებ, რას ნიშნავს სიტყვა ჯიჰადი, რა ეტიმოლოგია აქვს მას არაბულ ენაში. სიტყვა ჯიჰადი, ეს არის ჯჰდ ძირზე მესამე თემის მასდარი არაბულ ენაში, რომელიც აღნიშნავს გარჯას, ძალისხმევას, მცდელობას და ვთქვათ, იქ არ არის საუბარი ეტიმოლოგიას თუ შევხედავთ მაგალითად, რომ ეს არის მანდამაინც ფიზიკური რაღაცა შეიარაღებული ბრძოლა ვინმეს წინააღმდეგ, ეს არის მცდელობა, რომელიც შემდეგო დაუკავშირდა მცდელობას ღმერთის გზაზე, რომ შენ გახდე კარგი ჭეშმარიტი მუსლიმი, ამიტომ შენ არიშურებ შენ ძალისხმევას, რომ დადგეს წორ გზაზე ღმერთის, ანუ ალაჰის გზაზე ამ შემთხვევაში. და საინტერესოა, რომ აი ამ ეტიმოლოგიასთან კავშირში არის მოციქული მუჰამადის განმარტება, ის ამბობს, რომ ჯიჰადი ეს არის სამართლიანი სიტყვა ტირანი მართველების წინააღმდეგ და ის ამბობდა, რომ სწორედ რომ ტირანი მართველების წინააღმდეგ შეიძლება სამართლიანი სიტყვით, მცდელობებით და გარჯით შენ მიაღწიო შენ საწადელს და მის ფრაზას ყოველთვის მოხმობა, როცა მორწმუნეებს ეუბნებოდა მოციქული მუჰამადი, ყოველ მოციქულს, რომელიც ღმერთმა უმას გამოუგზავნა ჩემამდე, ყავდა მოსწავლეები და მიმდევრები, რომლებიც მის გზას მიყვებოდნენ და მის ბრძანებებს ემორჩილებოდნენ, მაგრამ შემდეგ მოვიდნენ ისინი, ვინც ლოცულობდა იმაზე, რასაც არ აღასრულებდა და ასრულებდა იმას, რაც არ ებრძანათ, ვინც მათ ხელით ებრძოდა, მორწმუნია, ვინც მათ ენით ებრძოდა, მორწმუნია, ვინც მათ გულით ებრძოდა, მორწმუნია. დოგვის მარცვალზე უდიდესი არაფერი არ წმენის გზაზე. ძალიან საინტერესოა ჯიჰადზე დისკუსიისას ან საუბრისას განვიხილოთ სწორედ ის წყაროები,
რომელშიც ჯიჰადის შესახებ არის მოთხრობილი თუ არსებობს ნარატივი ჯიჰადის შესახებ. წყაროები არის ყურანი, ეს არის ჰადისები, მოციქული მუჰამედის ანუ მისი ქცევები და გამონათქვამები, ეს არის უკვე შემდეგ შუა საუკუნეებში შექმნილი წიგნები, ან თქვათ რაღაცა ლიტერატურა ჯიჰადის შესახებ, კითაბულ ჯიჰად ქვია პირდაპირ ასე არაბულად და შემდეგ ის მუსლიმი თეოლოგი, რომლებიც საკუთარი ინტერპრეტირებით ისინი ახდენენ ჯიჰადის ინტერპრეტაციას. თუმცა სანამ ვისაუბრებთ ამ წყაროებზე, მანამდე ზოგადად ვისაუბროთ იმაზე, რომ ისლამში არსებობს ორი ტიპის ჯიჰადი, ასე გამოყოფენ ხოლმე, ესეც ზოგადად განსაკუთრებულად, ეს არის დიდი ჯიჰადი და მცირე ჯიჰადი. და ამას უკავშირებენ მოციქული მუჰამედის ერთ-ერთი ბრძოლიდან დაბრუნებისას მის ნათქვამ ფრაზას, ის ეუბნება საკუთარ მიმდევრებს, ანუ უმას წევრებს, მუსლიმებს, რომ ჩვენ დავბრუნდით მცირე ჯიჰადიდან დიდი ჯიჰადისკენ. რას ნიშნავს ეს ორი ტიპის ჯიჰადი? მუსლიმების განმარტებით მცირე ჯიჰადი ეს არის ფიზიკური ბრძოლა, ხოლო დიდი ჯიჰადი ეს არის სულიერი ბრძოლა, თუ მუსლიმი საკუთარი ცოდვების თუ ნებების წინააღმდეგ ებრძვის, ანუ შინაგან, საკუთარ შინაგან ბუნებას, და ეს არის მთავარი ჯიჰადი. აი მაგალითად, ისლამში სუფიზმის შემთხვევაში საერთოდ გამორიცხულია ფიზიკური ჯიჰადის არსებობა, სუფიები მხოლოდ სულიერ ჯიჰადს მისდევენ და ისინი ამბობენ, რომ არსებობს ერთი ტიპის ჯიჰადი, ეს არის ბრძოლა შენი საკუთარი ცოდვების, ნებების, სურვილების წინააღმდეგ დედამიწაზე. ეხა რაც შეეხება თვითონ ომს და ბრძოლას, რომელიც ისლამამდეც იყო, არაბეთს ნახევარკუნძულზე და მერისლამის მერეც იყო, ძალიან საინტერესოა, რომ სამართლიანი ომის პრინციპი და ზოგადად ომის პრინციპი ისლამამდე არაბეთშიც არსებობდა და ეს იყო ომი ტომებს შორის. და არავითარ შემთხვევაში იმ პერიოდში ტერმინი ჯიჰადი არ გამოიყენებოდა ომის აღსანიშნავად. მოციქული მუჰამადი იბადება ისეთ გარემოში, მექაში, სადაც მექის ტომები ერთმანეთს ებრძვიან, ან გავლენის მოსაპოვებლად, თქვათ რაღაცა გარკვეული ზამზამის, ანუ წყლის მაგალითად, ბატონ პატრონობისთვის და ასე შემდეგ. და ეს ომები შეიძლება გაგრძელებულიყო ერთი ან რამდენიმე დღე. სწორედ რომ ასეთი წყაროები არსებობს, ამას ქვია აიამ არაბ, ეს არის ომის დღეები არაბეთის, არაბეთში, რომელიც ასე აღინიშნებოდა X-ი დღე, ანუ ეს X-ი აღნიშნავდა დღის რაოდენობას, რადგან შეიძლება ერთი ომი ყოფილიყო ინდივიდუალურ ერთ დღეში დამთავრებულიყო ან რამდენიმე დღეში. და სწორედ აი ამ წყაროებიდან ჩვენ ვგებულობთ, რომ არსებობდა ესეთი სამართლიანი ომი, ან თქვათ ომის შურისძიების გამო ამ არაბულ ტომებს შორის, და არანაირი რელიგიური ნარატივი ან რელიგიური თქვათ რაღაცა იდეოლოგია ამ ომის წამოწყებას არ ქონია წარმართ არაბებს შორის. მათთვის მთავარი მიზეზი, რატო იწყებოდა ტომებს შორის ომი, ეს იყო თქვათ ან შურისძიება, ან გარკვეული რაღაცა გადასახადების აკრეფა, ან დაკისრება ერთი ტომის ან მეორე ტომისთვის, გარკვეული ძალაუფლების მოპოვება მექაში და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა ასევე, რომ ისლამამდელ არაბეთში, რასაც რელიგიური თქვათ, ანუ მოტივი არ ქონდა ამ ომებს, ამის და მიუხედავად იყო მაგალითად გარკვეული წმინდა თვეები, ალ აშურ ალ ჰარამ, როცა არ შეიძლებოდა ომის წარმოება იმ პერიოდში, და ასევე იყო წმინდა ადგილები თქვათ მექის ტერიტორია, ტაიფის ტერიტორია თქვათ იამამას მხარესაც ომის წარმოება არ შეიძლებოდა. საინტერესოა, რომ ისლამმა ეს წმინდა თვეების თქვათ ეს რაღაცა ნარატივი გადმოიტანა საკუთარ წიაღში და თქვათ ისლამში არის თქო, როცა თქვათ ომის წარმოება აი რამადანის მარხვის პერიოდში მუსლიმებს ეკრძალებათ მაგალითად ამ შემთხვევაში. რაც შეეხება თვითონ ომის წარმოების პრინციპებს ისლამამდე არაბეთში, ძალიან საინტერესოა, რომ როგორც აღვნიშნე, რელიგიური ნარატივი არ იყო, მაგრამ არაბებისთვის არ იყო უცხო რელიგიური მიზეზით გამო ომის წარმოება, რადგან მაგალითად არაბეთში პარალელურად არსებობდა თქვათ იუდაური, თქვათ ქრისტიანული სექტები, რომლებიცშიც ეს უკვე ჩვეულებრივი ამბავი იყო, რომ მათ შეეძლოთ ომი, თქვათ რელიგიური ომი ეწარმოებინათ. ამ შემთხვევაში ეს არ იყო მათთვის უცხო, რაც იყო ძალიან უცხო ამ შემთხვევაში წარმართი არაბებისათვის ომის წარმოების სახით. და ძალიან საინტერესოა ასევე ის, რომ მაგალითად არაბულ წარმართ ტომებს შორის იყო ტრადიცია, ისრების ტრადიცია ერქვა ამას, ანუ გარკვეული პრობლემის გადაწყვეტა შეიძლებოდა მკითხაობით, ანუ ისრების მეშვეობით, და მაინდამაინ შურისძიება არ იყო აუცილებელი, შურისძიების ფორმა არ იყო აუცილებელი ყოფილიყო ეს ომი, ან თქვა შეიარაღებული გარკვეული ბრძოლა. რაც შეეხება ომს და ტერმინებს, თქვათ ომს ისლამში, იგივე ყურანში რო ავიღოთ მაგალითად, ისლამის შემთხვევაში ომის ტერმინებად გამოიყენება ასეთი სიტყვები, ეს არის ჰარბ და ეს არის კათლ. და თქვენ რომ ნახოთ ყურანის აიები, იმ ყურანის აიებში მაგალითად თქვენ ნახავთ, რომ არის ბრძოლის აღსანიშნავ ტერმინებად აღნიშნული არის სიტყვა კათალა, მაგალითად, ან იგივე ჰარბ, ანუ შეებრძოლა ომი, გამოუცხადა საკუთარ მოწინააღმდეგეს. ხოლო რაც შეეხება ჯიჰადს, მაგალითად
ზოგიერთი მუსლიმი თეოლოგი ამბობს, რომ ჯიჰადი მანდამაინც არ არის აუცილებელი, ეს იყოს ხმლის ჯიჰადი, ანუ ეს იყოს შეიარაღებული ბრძოლის ფორმა, არამედ ჯიჰადი მიიღწევა ხოლმე მაგალითად ამ შემთხვევაში უდობიანი გზითაც, ანუ შეიძლება მიიღწეს მაგალითად ქადაგებით, შეიძლება იყოს რაღაცა გარკვეული მოლაპარაკებით, ანუ მიიღწევა, ამიტომაც არის რომ ჯიჰადში თეოლოგები გამოყოფენ ჯიჰადის სხვადასხვა ფორმას. მაგალითად, ამბობენ, რომ არსებობს გარდა აი ამ ორი დიდი ფორმის ჯიჰადისა, რაც არის დიდი ჯიჰადი და მცირე ჯიჰადი, არის კიდე მაგალითად კალბით ჯიჰადი თანამედროვე პერიოდში, არის მაგალითად ენით ჯიჰადი, გულით ჯიჰადი მაგალითად გამოიყოფა და თუმცა ასევე არის, რა თქმა უნდა, ხმლით ჯიჰადი, რომელსაც გამოყოფენ ხოლმე ამ შემთხვევაში მუსლიმი თეოლოგები. რატომ არის ჯიჰადი, როგორც თქვა, ანუ შეიარაღებული ფორმა, თქვა, რაღაცა გარკვეული ნაწილი ამ ჯიჰადის ნარატივსა და საიდან მოდის ზოგადად ეს ომის პრინციპები, რომელიც ჯერ კიდევ როგორც აღვიშნე ისლამამდელ არაბულ სამყაროშიც იყო. როგორც მოგეხსენებათ, ისლამი მაინც უფრო, ესე დავარქვათ, პოლიტიკური რელიგია, რომელიც პირდაპირ კავშირში არის პოლიტიკასთან და ისლამი არის რელიგია, სადაც მაგალითად მეორე ლოყის შეშვერის პრინციპი მაინდამაინც არ მოქმედებს, როგორც თქვათ, ეს ხდება სხვა რელიგიაში, რადგან ისლამი ეს არის რელიგია, რომელმაც შექმნა არაბული სახალიფო, ანუ სახელმწიფო და ის იდეოლოგიად დაედო საფუძვლად აი ამ არაბული ისლამური სახელმწიფოს შექმნას. სწორედ ამიტომაც არის, რომ გარკვეული თქვა ომის პრინციპები ისლამშიც მეორე უკვე გადმოდის ამ წარმართული არაბული ამ ომის პრინციპებიდან და სწორედ ამიტომ არის, რომ მოციქული მუჰამადი ეუბნება მედინაში ჰიჯრის დროს გადასულ მის მიმდევრებს, რომ მათ აქვთ უფლება, რომ მექაში დაბრუნებისას მექელების წინააღმდეგ დაიწყონ შეიარაღებული ბრძოლა. მაგალითად ის ეუბნება, რომ გამოყარეთ ისინი იქიდან, საიდანაც გამოყარეთ თქვენ. ანუ ის უშვებს მოციქული მუჰამადი საკუთარი მორწმუნეებისთვის თავდაცვითი ან შურისძიების გამო ომს, რაც შემდეგ როგორც ჯიჰადის ერთ-ერთი ფორმა ასე მოინათლა ამ ისლამურ სახელმწიფოებში. ძალიან საინტერესოა, როგორ არის ყურანში აიები, თქვათ, აი ამ ომთან დაკავშირებით. როგორც ვიცით, ყურანში არის მექის სურები და მედინის სურები და მაგალითად მექის სურებში მოციქული მუჰამადის ნარატივები არის ხვანერი, განსხვავდება მედინის სურებისაგან. თუ მექის სურაში მუჰამადი უფრო მქადაგებელია, ჰიჯრის მერე ის უკვე როგორც პოლიტიკური ფიგურა გვევლინება ასე ისლამის ისტორიაში და ის უკვე საკუთარ მიმდევრებს ეუბნება, რომ რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ იმის უფლება, რომ აწარმოოთ საკუთარი, ანუ ბრძოლა საკუთარი უფლებების დასაცავად, ანუ დაებრუნოთ თქვენი სახლებს, რაც მექელებმა გამოყარეს, თქვენ დაბრუნოთ თქვენ სახლებში და ასევე შეიარაღებული თქვათ ბრძოლა აწარმოოთ, არა მარტო თქვათ არა მუსლიმის, არამედ თქვათ იმ მუსლიმის წინააღმდეგაც, ვინც ამ კანონებს ამ შემთხვევაში არღვევს. და ეს სწორედ უკავშირდება მოციქულის გადასვლას მექადან მედინაში, სწორედ ის თქვათ ის ხდება პოლიტიკური ფიგურა. რა შეეხება ჯიჰადის კლასიკურ გაგებას, ანუ კონცეფციას ჯიჰადის შესახებ, ხო? ეს კლასიკური გაგება ჯიჰადისა, თქვათ, იწყება, ასე რომ თქვათ, მუჰამადის პერიოდიდან და თქვათ, ვრცელდება დღევანდელი, თქვათ, იგივე აი ამ ტერორისტული ორგანიზაციების საქმიანობის პერიოდში 21 საუკუნეშიც. თვითონ ჯიჰუდ ძირზე, რაც აღვნიშნე ცოტა ხნის წინ, ანუ ეს ტერმინი ეტიმოლოგიურად, ჯიჰუდ ძირზე ყურანში გვხვდება ჩვენ ეს სიტყვა 40 ჯერ სხვადასხვა თქვათ აიაში და მას აქვს სხვადასხვა მნიშვნელობა. ზოგ აიაში ის არის როგორც გარჯა, როგორც აღვნიშნე და ამის მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ მეცხრე სურის 24 აია, როცა მოციქულ მუჰამადის თქვათ ეს ერთ-ერთი აი არის, უთხარი თუ კი თქვენი მამები, შვილები, ძმები, ცოლები და ნათესავები ქონება, რომელსაც იძენთ, ვაჭრობა, რომლის ზარალისაც გეშინიათ და საცხოვრებელნი, რომლითაც კმაყოფილნი ხართ, თქვენთვის უფრო საყვარელი იქნება, ვიდრე ალაჰი, მისი მოციქული და გარჯა მის გზაზე. გარჯა ამ შემთხვევაში არის ჯიჰადი, ანუ არაბულად, არა თუ კი თქვათ ნახავთ ამ არაბულ ვარიანტს ყურანის აიასი, მაშინ მოიცადეთ, ვიდრე ალაჰი მოვიდოდეს თავისი მსჯავრით. და ალაჰი არ უწინამძღვრებს და დაცემულ ხალხს. თუმცა თქვა, ჩვენ შეიძლება იგივე ყურანში ვიქვევ ნახოთ ისეთი სურა და აია, ეს არის 66 სურის მეცხრე, სადაც მაგალითად არის ასეთი მოწოდება: ო წინასწარმეტყველო, შეები ურწმუნოებს და თვალთმაქცებს და მკაცრად მოებყარი მათ, მათი თავშესაფარი გეენა და რა ავია სამკვიდრებელი. ეს სწორედ ანუ აღნიშნავს იმას, რომ ჯიჰადი ამ შემთხვევაში გაგებული არის როგორც ფიზიკური ბრძოლა, ამ შემთხვევაში ურწმუნოების წინააღმდეგ, რომელიც ებრძვის მოციქულ მუჰამადს, აგივე თქვა იგივე მუსლიმურ თემს. და ძალიან აღსანიშნავია ასეთ ისიც, რომ ყურანის გარდა
ჯიჰადის წყაროებად გვევლინება ჩვენ სხვადასხვა ჰადისები. ჰადისები ეს არის გარკვეული თქვათ კრებული, მოციქულის გამონათქვამების თუ თქვათ მისი ქცევების, რომელსაც ხშირად იზიარებენ ან მოყავთ ხოლმე საკუთარი ჯიჰადის ინტერპრეტაციის გასამართლებლად სხვადასხვა მუსლიმი თეოლოგები და მათ შორის ყველაზე უფრო ცნობილი ამ შემთხვევაში არის ბუხარისეული ჰადისები, ასე არის აღნიშნული, რომელსაც აქვს 199 reference, ესე ვთქვათ, ანუ ლიტერატურა მითითებული, რომელშიც არის სწორედ რომ ჯიჰადი აღნიშნული როგორც ამ შემთხვევაში ომი ან ბრძოლა. და აი ამ ჰადისების მიხედვით მაგალითად ჯიჰადის ინტერპრეტაცია არის ასეთი, რომ ჯიჰადი ეს არის სწორედ ის, როდესაც ჭეშმარიტი მორწმუნე და ის ვინც ებრძვის საკუთარ ბუნებას, ეს არის ამ შემთხვევაში ჯიჰადის ერთ-ერთი ფორმა. ან თქვათ ჯიჰადი არის მაგალითად ამ შემთხვევაში აღნიშნული როგორც მორწმუნე საკუთარი ხმლით და ენით იბრძვის. ან თქვათ არის ზოგისთვის ჯიჰადი მაგალითად მექაში პილიგრიმობა. და ძალიან საინტერესოა ასევე ის, რომ ეს ჯიჰადის ეს ფორმა, როგორც თქვან ლოცვის ან იგივე თქვათ ჰაჯისა, მე-20 საუკუნეშიც ძალიან კარგად არის შემოტანილი მუსლიმ ბევრ თქვათ მუსლიმებს შორის. მაგალითად ეგვიპტის პრეზიდენტი ანვარ სადათი მაგათი ის წერდა ხოლმე სტატიებს სუფიურ ჟურნალებში, ის ჯიჰადის სუფიურ ფორმას, ანუ სულიერი ბრძოლის ფორმას უფრო იზიარებდა. იგივე ალჟირის პრეზიდენტი იყო თქვათ, ვინც ამბობდა, რომ ჯიჰადი არის რომ დარგო ხე, გააჩინო შვილი და თქვათ ააშენოს სახლი, ანუ ეს არის ამ შემთხვევაში ჩემი ჯიჰადიო. თუმცა აღსანიშნავია, რომ აი ამ ჰადისების გარდა უკვე შუა საუკუნეებში იქმნება ხოლმე გარკვეული ლიტერატურა ჯიჰადის შესახებ. არის ასეთი ადამიანი ამ შემთხვევაში, არის აბდალა იბნ ალ-მუბარაკი, რომელსაც აქვს წიგნი კითაბ ალ-ჯიჰად და ის ხდება პირველი ადამიანი ისლამის ისტორიაში, რომელიც ამ შემთხვევაში ჯიჰადს გამოიყენებს იმ კონტექსტში, რომელიც დღეს გამოიყენება მე-20 საუკუნეში როგორც შეიარაღებული ბრძოლის ფორმა. და აღსანიშნავია, რომ ეს აბდალა ალ-მუბარაკი გახდათ პირველი, რომელსაც ისლამის დამცველის ტიტული მიენიჭა ისლამის ისტორიაში. სწორედ ანუ მისი წიგნი კითაბ ალ-ჯიჰად არის ის წიგნი, რომელსაც ეფუძნება ხოლმე ხშირ შემთხვევაში ბევრი ისლამისტის ინტერპრეტაცია ჯიჰადისა, თქვა რომ ჯიჰადი ეს არის შეიარაღებული ბრძოლა უწმნოების წინააღმდეგ. შუა საუკუნეებში ხდება ანუ ლიტერატურა ასევე, რომელიც ჯვაროსნების გავლენით იქმნება ხოლმე და ჯიჰადს უკვე ნელ-ნელა გარკვეული საღვთო ომის, ასე რომ ვთქვათ, რელიგიური ომის ელფერიც ემატება. არის ასეთი ალ-სულამი მაგალითად, რომელიც სწორედ რომ ჯიჰადის გამართლებას, ანუ ამართლებდა რელიგიური მოტივაციით და თქვათ აი ჯიჰადი როგორც ბრძოლა ღმერთის გზაზე, ასე არის გაგებული მის ვთქვათ კვლევებში ამ შემთხვევაში, მის წიგნებში. და ის ამბობს, რომ ჯიჰადი ეს არის ომი ღმერთისთვის და ამიტომ ეს ომი არის გამართლებული და ეს ნებისმიერ თქვათ ბრძოლის ფორმა ღმერთის გზაზე არის გამართლებული ბრძოლის ფორმა და ამითი გარკულად რაღაცნაირად ეხმიანება თითქოს და ჯიჰადი იმ საღვთო ომის იდეას, რომელიც ჯვაროსნებმა შემოიტანეს უფრო მოგვიანებით აი ამ სოფლიო ისტორიაში. და ძალიან საინტერესოა ამის მიუხედავად, საღვთო ომი კი ჰქვია ჯიჰადს, ასე დაარქვა ზოგმა თეოლოგმა მუსლიმმა, იგივე თქვათ დღეს ან საღვთო ომის სახით გამოიყენება ხოლმე, თუმცა ასეთი არაბული ტერმინი არ არსებობს და არაბულად საღვთო ომს არ ჰქვია ჯიჰადი, მას ჰქვია ჰარბ მუკადდასა, რომლის მსგავსი ესეთი ფრაზა მაგალითად ასე ჩანაწერი არ არსებობს არსად, არც ყურანში, არც ჰადისებში და არც სხვა ლიტერატურაში. ეს არის გარკვეული მცდელობა, ჯერ კიდე თქვა დასავლური ევროპული მცდელობა იყო, რომ თქვა აი მათთვის ეს ჯიჰადი გამხდარიყო ისეთივე თქვა ომი, როგორც იყო ჯვაროსნული ომი ამ შემთხვევაში შუა საუკუნეებში. თანამედროვე ეტაპზე გამოყოფენ ამ შემთხვევაში სამიზნეებს, თუ ვის წინააღმდეგ არის ჯიჰადი, ფიზიკური ჯიჰადია საუბარი ამ შემთხვევაში, ნაწარმოები. და ეს არის ასეთი 6 ტიპის, ანუ ჯიჰადს, ანუ ბრძოლის ტიპს აღნიშნავენ. ეს არის პოლითეისტების წინააღმდეგ, ანუ ბრძოლა, ეს არის ბრძოლა ათეისტების წინააღმდეგ, ეს არის ბრძოლა მათ წინააღმდეგ, ვინც სარწმუნოებას გადაუხვია, ეს არის ბრძოლა ყაჩაღების წინააღმდეგ და თქვათ ეს არის ბრძოლა არამუსლიმ მონოთეისტების წინააღმდეგ, ვინც ამ შემთხვევაში არ იხდის გადასახადს. ეს გადასახადი იყო ჯიზია და ხარაჯა და არ დაგავწყოთ ეს გადასახადები მარტო შუა საუკუნეებში არ მოქმედებდა ისლამის წიაღში. მაგალითად გეტყვით, რომ ასეთი გადასახადები მე-20 საუკუნეში მუსლიმმა ძმებმა ეგვიპტეში დაუწესეს ქრისტიან კოპტებს. ეს იყო ითავა გადასახადი, რომ მათ ქონოდათ გარკვეული გარანტია, მფარველობა, რომ თქვათ მათი ღვინის ფარდულები ან თქვათ ეს რესტორნები არ იქნებოდა დარბეული მუსლიმების მიერ. მსგავსი გადასახადი ჯიზიას სახით
ასევე იყო თქვათ იმ პროგრამაში, რომელიც ჰქონდა ისლამურ სახალიფოს და ისლამური სახალიფო ამბობდა, რომ ქრისტიანებს უნდა გადაეხადათ აი სულადობრივი გადასახადი სწორედ იმის გამო, რომ ისინი იყვნენ თქვათ მონოთეისტური რელიგიის მიმდევრები, მაგრამ თქვათ არ იყვნენ მუსლიმები ამ შემთხვევაში, ეს გარკვეული გარანტია მათი უსაფრთხოების თუ მფარველობისა ისლამური აი ამ სახელმწიფოს წიაღში. ძალიან საინტერესოა, რომ მე ვახსენე ყურანი, როგორც ანუ წყარო ჯიჰადისა, ჰადისები და ლიტერატურა, თქვათ იგივე კითაბული ჯიჰად და კიდევ ბევრი სხვა. საინტერესოა, რომ ყველა ეს წყარო ანუ შექმნილი არის მოციქულის გარდაცვალებიდან 50 თუ 100 წლის შემდეგ. მოციქულის ბიოგრაფიაც კი დაიწერა დაახლოებით ერთი საუკუნის მერე მისი გარდაცვალებიდან და ეს ბევრ კითხვას აჩენს, რომ ნამდვილად მიეწერება თქვათ მოციქულ მუჰამადის გამონათქვამები არის თუ არა მის მიერ წარმოთქმული და თქვათ ის ინტერპრეტირება ჯიჰადის იგივე თქვა სხვა საკითხებისა ნამდვილად არის თუ არა პირველ ყოფილი ანუ პირვანდელ ისლამის წიაღში იყო თუ არა ასე ნამდვილად არსებობდა თუ არა ასეთი ტიპის ამ შემთხვევაში გამონათქვამები ან თქვა იგივე თქვა დამოკიდებულება ჯიჰადის სხვა საკითხების მიმართ. ამის და მიუხედავად მაინც ისლამის წიაღში გამოყოფენ ორ მთავარ კონცეფციას, რომელიც უკავშირდება ჯიჰადის გაგებას. არის სუნიტური და არის შიიტური კონცეფცია. სუნიტური კონცეფცია ჯიჰადის გაგებისა, ეს არის ის თუ ვინ არის ჯიჰადის სამიზნე. და სუნიტური კონცეფცია ჯიჰადის სამიზნე არიან არამუსლიმი შეიარაღებული ადამიანი, რომელიც ებრძვის ისლამს, ან თქვა საფრთხეს უქმნის მუსლიმს, ამის ოჯახს, ან მუსლიმის სამშობლოს. და აქ თავდაცვითი ჯიჰადის კონცეფცია შემოდის ძალიან საინტერესოდ ისლამის წიაღში. და ამ კონცეფციით, ანუ ჯიჰადის წარმოება არ შეიძლება, იკრძალება ქალების, ბავშვების, მოხუცების, შეუიარაღებელი ადამიანების თუ ავადმყოფების წინააღმდეგ. და საინტერესოა, რომ აი ეს კონცეფცია სონიტორი თქვათ, რაც სამიზნეს ასახავს ჯიჰადის, სწორედ რომ ისლამამდელი არაბული საზოგადოების პერიოდში სამართლიანი ომის პრინციპებს ანუ ეხმიანება და ეს იზიარებს, რომ სწორედ მაშინაც იმ ომის პერიოდში არ შეიძლება თქვათ ბრძოლა ქალების, ბავშვების, ავადმყოფების და უიარაღო ადამიანების წინააღმდეგ. და ეს გაიმეორა შემდეგ ანუ სონიტურმა კონცეფციამ ამ შემთხვევაში. თუმცა მოგვიანებით ამ კონცეფციას კიდე სამიზნედ დაემატნენ ის მუსლიმები თქვათ, ვინც გადაუხვია ამ შემთხვევაში სუნიტურ ჭეშმარიტს, ესენ გახდნენ შიიტები და ხალიჭები, ანუ მათ წინააღმდეგ ბრძოლა, რა თქმა უნდა, გამართლებული იყო, როგორც ანუ ბრძოლა ღმერთის გზაზე ისლამის სახელით. და მე-10 საუკუნეები გახდა საკმაოდ საინტერესო პერიოდი, როდესაც თქვათ ხდებოდა მუსლიმების და არამუსლიმების გაერთიანება, თქვათ, რომლებიც ერთად ებრძოდნენ სხვა მუსლიმებს და ამის მაგალითებს ცოტა უფრო მოგვიანებით მოვიდან. რაც შეეხება შიიტურ კონცეფციას ჯიჰადისა, ის უკავშირდება მოციქულის ანუ შვილიშვილის ჰუსაინის მოწამეობრივ აღსასრულს და სწორედ ამის გამო ის უფრო ეს ჯიჰადი ამ შემთხვევაში მოწამეობრივ, თქვათ, მოწამეობასთან არის დაკავშირებული შიიზმის შემთხვევაში. და სწორედ რომ ის ასოცირდება მოწამეობასთან და ამ შემთხვევაში განსხვავდება სუნიტური კონცეფციისგან, რომელიც უკავშირდება მექის აღებას 620 წელს და თქვათ მუსლიმების გამარჯვებას ამ მექელი წარმართების წინააღმდეგ, მექის დაკავებას, მექის აღებას და მოციქულის დაბრუნებას მექაში. ასევე განსხვავდება სუნიტური და შიიტური კონცეფცია ჯიჰადისა იმის შესახებ, თუ ვის აქვს უფლება, რომ გამოაცხადოს ჯიჰადი. დღეს თანამედროვე პერიოდში ძალიან ბევრი ტერორისტული ორგანიზაციის, ანუ ლიდერი, ოსამა ბინ ლადენი, თქვათ ამ შემთხვევაში, კიდე ბევრი სხვა აცხადებს ხოლმე ჯიჰადს ამერიკის წინააღმდეგ, აცხადებდა მან ჯიჰადს ისრაელის წინააღმდეგ, თუმცა რეალურად ჯიჰადის გამოცხადების უფლება სუნიტური კონცეფციით აქვს მის მართველს, ანუ სუნიშში ხალიფას, ხოლო შიიზმის შემთხვევაში მხოლოდ სულიერ ლიდერს, ანუ იმამს. აქვე აღსანიშნავია, რომ შიიზმის შემთხვევაში მხოლოდ თავდაცვითი ჯიჰადი არის ნებადართული, სანამ არ დაბრუნდება გაუჩინარებულია მაჰდი, ის არ მოვა, თქვათ, უკან, მანამდე მარტო თავდაცვითი ჯიჰადი შეიძლება იყოს და არა თავდასხმითი ჯიჰადი, როგორც ამას აცხადებენ ისლამისტური ტერორისტული დაჯგუფებების ორგანიზაციების წევრები. და ასევე კიდე ცალკე გამოიყოფა ხოლმე ხარიჯიტული კონცეფცია ჯიჰადი და ძალიან საინტერესოა. ხარიჯიზმში საკმაოდ პოპულარული არის თაქფირის იდეა. თაქფირი ეს არის ურწმუნებაში და დანაშაულება. მაგალითად, მე შემილია ვარ მუსლიმი და დავადანაშაულო რომელიმე თქვა სხვა მუსლიმის არასწორი ქცევის გამო და ურწმუნებაში და ამიტომ თქვა აი ეს თაქფირი ასე მემაძლებს საშუალებას, რომ ის მოვკლა, ანუ გამოვიყენო შეიარაღებული თქვა რაღაცა მეთოდები მის წინააღმდეგ, რადგან ხარიჯიტული კონცეფციის მიხედვით არ არსებობს დიდი და მცირე ცოდვა, ყველა ცოდვა არის თქვათ ის, რომელიც ჩვენ მოგკვეთს ისლამური თემისაგან და თქვათ მოკვეთილი ვინც არის ისლამურ თემისაგან, მისი მოკვლა რა თქმა უნდა ნებადართული პირიქით, ანუ ღმერთის გზაზე ეს არის გამართლებული საქციელი ამ შემთხვევაში.
აღსანიშნავია, რომ აი ისლამური განმარტებები, თქვა ჯიჰადისა, რო ავიღოთ შარიათის მიხედვით, ასევე არის პრობლემა, ის პრობლემას ქმნის, იმიტომ რომ შარიათის საბოლოო კოდიფიკაცია ხდება 10 საუკუნეში, ანუ სადღაც რამდენიმე საუკუნე გადის მოციქული მუჰამადის გარდაცვალებიდან და იმ თქვათ იმ პირვანდელი ისლამიდან პირველი მუსლიმების თქვათ, ვინც მაშინ მოექცა ისლამზე მოციქული მუჰამადის მოღვაწეობის პერიოდში. თუმცა მე როცა მოხდა მისი საბოლოო კოდიფიკაცია ამ შემთხვევაში 10 საუკუნეში, ქვეს მუსლიმმა თეოლოგებმა ამ შარიათის, ანუ ამ შემთხვევაში სამართლის ცოდნებმა, სუნიტებმა, რომ დამთავრდა დრო იჯტიჰადისა, აღარ არის თქვა საკუთარი ინტერპრეტაციები, რადგან მოხდა საბოლოო კოდიფიკაცია შარიათის ნორმებისა. ამის და მიუხედავად იყო შემთხვევები, რომ გარკვეულ თქვა არაბულ ან ისლამურ სახელმწიფოებში ხდებოდა მაგალითად იჯტიჰადის გამოყენება, იჯტიჰადი ეს არის საკუთარი ინტერპრეტაცია, განმარტება ამ შემთხვევაში ისეთი პრობლემებს აკეთებს, რომლებიც არ აქვს არც ყურანში, არც ჰადისებში და თქვა ამ შემთხვევაში არ აქვს არც სუნაში და ამის შემთხვევაში ხდებოდა რაიო, ეს არის ამ შემთხვევაში პირადი განსჯა და ან ანალოგიური თქვათ ბრძოლობა, კიასის გამოყენება, რომელიც დღესაც ამ შემთხვევაში ზოგჯერ გამოიყენება ხოლმე, როცა ხდება გამართლება საკუთარი ბრძოლისა და ამაში თქვათ ჯიჰადს ბრჭყალებში სდებენ ბრალს ადამიანები. აღსანიშნავია, რომ ჯიჰადი ეს არის რელიგიური აქტი, მაგალითად ზოგი მუსლიმი თეოლოგი ასე აღნიშნავს ამას, თუმცა მაგალითად იბნ ხალდუნი ამბობდა, რომ ისლამისში თქვა ჯიჰადის არაძალისმიერი ფორმა მიიღო ჯიჰადმა მას შემდეგ, რაც თითქოს და თქვა ეს ერის უფრო გარკვეულ მაღალ ცივილიზაციურ ეტაპზე გადავიდა ერი. ისლამის ისტორიაში ეს ომი, ბრძოლა, რომელიც შემდეგ როგორც ჯიჰადის სახით ასე ჩამოყალიბდა, ეს ნარატივი უკავშირდება, რა თქმა უნდა, ისლამის სახალიფოს ჩამოყალიბებას და მეორე თქვა მის გავრცელებას, ანუ სხვა ქვეყნების ტერიტორიებზე და ასევე თქვა ბრძოლას თვითონ ისლამური სახალიფო შექმნის საკუთარი მართველების თუ დინასტიების წინააღმდეგ. საინტერესოა, რომ აბასელთა პერიოდში ისლამურ სახალიფოში სათავეში მოდიან ისეთი მართველები, რომლებიც თვითონ აი მუსლიმ მოსახლეობის აზრით ისინი გადაუხვევენ ისლამის გზას და შესაბამისად ნებადართულია მათ წინააღმდეგ მუსლიმთა აჯანყება. ზოგ მუსლიმთა აჯანყება ხდება ხოლმე ჯიჰადის ერთ-ერთი ფორმა, გამართლებული ფორმა ფიზიკური ჯიჰადისა ისლამის წიაღში. მე-14 საუკუნიდან უკვე ხდება ისლამის ისტორიაში ჯიჰადი, როგორც მუსლიმის უფლება აუჯანყდეს საკუთარ მართველს, იმ მართველს, რომელიც მისი აზრით ეწინააღმდეგება შარიათის ან ისლამის კანონებს. და თქვათ, აი ეს ბრძოლა უკვე შემდეგ 18-19 საუკუნეებში საკუთარი მართველების წინააღმდეგ დაუკავშირდა პირველი ევროპულ კოლონიზაციას და მის წინააღმდეგ ბრძოლას არაბულ სამყაროში და შემდეგ უკვე თვითონ საკუთარ სახელმწიფოებში შიგნით ამ არაბი მართველების წინააღმდეგ, ანუ გამოსვლებს და ბრძოლებს, რადგან ეს არაბი მართველები ბევრი თქვათ ამ მუსლიმის მოსაზრებით ეწინააღმდეგებოდა ისლამის კანონებს და შესაბამისად ისინი აღარ ითვლებოდნენ უკვე ჭეშმარიტ მუსლიმებად. ძალიან საინტერესოა, რომ 18 საუკუნეში აი ამ ანტი თქვათ კოლონიურ ბრძოლას და საკუთარი მართველების წინააღმდეგ ბრძოლის და აი ამ საფუძველზე მაგალითად იბნ თაიმია გახლდათ, ანუ ესეთი ერთ-ერთი თეოლოგი, რომლის იდეოლოგიას იყენებს საუდის არაბეთში თქვათ, ანუ აბდალ ვაჰაბი, და ის აფუძნებს ამ შემთხვევაში საუდის არაბეთს როგორც სამშობლოს ჯიჰადის იდეოლოგიის, ასე მარტავ ზოგიერთი მუსლიმი თეოლოგი და სწორედ აი საუდის არაბეთი ხდება ერთ-ერთი თავშესაფარი ან სამშობლო ბევრი თქვათი მუსლიმისა, რომელიც ეგვიპტიდან გადავიდა თავშესაფარი ეთხოვა ამ ქვეყანაში. ესენი არიან ხშირ შემთხვევაში საიდ კუტბის, ეგვიპტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოაზროვნის, რომელიც ძალიან ბევრს წერდა ჯიჰადის შესახებ, საიდ კუტბის მიმდევრები, მისი მოსწავლეები, და მათი სამშობლო ხდება საუდის არაბეთი, როგორც ჯიჰადის გავრცელების ერთ-ერთი ტერიტორია, სახელმწიფო. საინტერესოა, რომ 20 საუკუნეში თქვათ ეს ჯიჰადის ახალი ფორმა ჯიჰადისა, რომელსაც უკვე იყენებენ მაგალითად ტერორისტული დაჯგუფებები, ეს ეფუძნება რამდენიმე ადამიანის მოსაზრებას, მათ კონცეფციას ჯიჰადის შესახებ და მათ შორის ერთ-ერთი პირველი არის იბნ თაიმია, 13 საუკუნეში მოღვაწე მუსლიმი თეოლოგი, ის იყო ჰანბალიტური სკოლის, ანუ მიმდევარი. ჰანბალიტური სკოლა, აქვე რო ახსნათ, ეს არის სუნიტური სკოლებიდან ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური იდეოლოგიის მატარებელი სკოლა, რომელიც მოუწოდებს ისლამში ყურანის სიტყვა სიტყვით გაგებისაკენ და თქვათ ის ეწინააღმდეგება ჰანბალიზმს, ამ შემთხვევაში ნებისმიერ სიახლეს, განმარტებას თუ ინტერპრეტაციას ნებისმიერი ტექსტისა. და იბნ თაიმია სწორედ ეს არის ადამიანი, რომლის პერიოდში დაემთხვა მონღოლების მიერ არაბული სახალიფოს დაკავება და ბაღდადის აღება, ის არის იძულებული, რომ გადავიდეს ბაღდადიდან დამასკოში, გაიხიზნოს ოჯახთან ერთად. იბნ თაიმია კარგად ხედავს, რომ ეს მონღოლები, მიუხედავად
იმისა, რომ ისინი ისლამზე მოექცნენ, ისინი მაინც ამ ჩინგის ხაენის გარკვეულ კანონებს იღებენ, ანუ ამ კანონების მიხედვით მოქმედებენ და შესაბამისად ისინი არ არიან ჭეშმარიტი მორწმუნეები და ამიტომაც ის აცხადებს პირველია, თქვათ ის, რომელიც აცხადებს, ანუ ჯიჰადს მუსლიმების, მაგრამ ბრჭყალებში არასწორი მუსლიმების მოღოლების წინააღმდეგ არაბულ სახალიფოში, ამ ისლამურ სახალიფოში და ის ამბობს, რომ ნებისმიერი ურწმუნოს მოკვლა დასაშვებია, ვინც ებრძვის, ანუ მუსლიმს, ათქვა, ვინც საფრთხეს უქმნის გარკვეულად ისლამს. შესაბამისად, იბნ თაიმი არის პირველი მოაზროვნე ისლამის ისტორიაში, რომელიც საკუთარი ინტერპრეტაციით წარმოგვიდგენს ხოლმე ისლამში ჯიჰადის რადიკალურ კონცეფციას ამ შემთხვევაში. მეორე თეოლოგი, რომელსაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჯიჰადის აი ამ ახლებურ კონცეფციაზე, რომელიც განსხვავდება კლასიკური კონცეფციიდან, ეს არის აბუალ ალ-მავდუდი, პაკისტანელი თეოლოგი, რომელიც პაკისტანის კონსტიტუციის ერთ-ერთი შემოქმედი და ავტორია. აბუალ ალ-მავდუდი არის პირველი ადამიანი, რომელსაც შემოაქვს ჯიჰადის ახლებური განმარტება და ასევე მას შემოაქვს ტერმინი ჯაჰილია. ჯაჰილია ისლამის ისტორიაში აღნიშნულია ეპოქად, ეს არის ეპოქა ისლამამდელი, თქვათ, არაბული საზოგადოების, როცა თქვათ ისინი ცხოვრობდნენ უგუნურების, ანუ უვიცობის პერიოდში, ვიდრე ისლამი თქვათ მათ არ მისცემდა ჭეშმარიტ ცოდნას, ანუ არ გააცნობიერებდა ჭეშმარიტ ღმერთში. აი ჯაჰილიას ტერმინი ალ-მავდუდიმ გადმოიტანა და მან თქვა, რომ ახლანდელი საზოგადოება არის ჯაჰილიური და ამ საზოგადოების წინააღმდეგ, ანუ ის რომ მოაქციო თქვათ ისინი ისლამში, სწორედ რომ არის ჯიჰადი ერთ-ერთი გამართლებული და ყველაზე უფრო გამართლებული ბრძოლის მეთოდი. შემდეგ უკვე ჯაჰილისა ეს კონცეფცია ძალიან კარგად გადმოიტანა ეგვიპტელმა მოაზროვნემ ვახსენე საიდ კუტბიმ, რომელიც გახდათ ეგვიპტეში მუსლიმი ძმების ორგანიზაციის ერთ-ერთი თქვათ იდეოლოგი მთავარი და ასევე ის გახდათ, შეიძლება ითქვას, ყველა ისლამისტური დაჯგუფების ამ იდეოლოგიის მამამთავარი, რომელიც ამბობდა, რომ თანამედროვე საზოგადოება, ყველა საზოგადოება, რომელიც არ არის ისლამური, არის ჯაჰილიური. ის ამაში გამოყოფდა, თქვათ, ათეისტურ საზოგადოებს, კომუნისტურ საზოგადოებს და ამცეთ საზოგადოების წინააღმდეგ ბრძოლა მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ჯიჰადით. და საიდ კუტბი არის ადამიანი, რომელიც ეწინააღმდეგება ჯიჰადის როგორც თავდაცვითი ომის კონცეფციას, ის ამბობს, რომ თავდაცვითი ომის კონცეფცია ჯიჰადი არა, ჯიჰადი ეს არის ისლამის გავრცელების კონცეფცია მთელს მსოფლიოში. და საიდ კუტბის განმარტებით ის იზიარებდა შუა საუკუნეების მუსლიმი თეოლოგიების დაყოფას, ანუ მთელი მსოფლიოს მიწების, რომელსაც მიწები იყოფა ისლამის მიწებად, ომის მიწებად და ხელშეკრულების მიწებად. და მთავარი ფუნქცია ჯიჰადის ამ შემთხვევაში არის ის, რომ ყველა ეს ომის მიწა ჯიჰადის მეშვეობით გადაიქცეს ისლამის, ან სამშობლოს, ანუ ისლამის მიწებად. აღსანიშნავია, რომ საიდ კუტბი ამბობდა, რომ ჯაჰილიური საზოგადოების წინააღმდეგ, თქვა, ბრძოლა არის, ბრძოლის მეთოდი არის მხოლოდ და მხოლოდ ჯიჰადი და შესაბამისად ეს ჯაჰილიური საზოგადოების ყველა წევრი, მაგალითად იქნება ეს ქალი, ბავშვი, არ აქვს მნიშვნელობა, თქვა, შეიარაღებული ადამიანი თუ არ არის შეიარაღებული, ხდება სამიზნე აი ამ ჯიჰადისა ამ შემთხვევაში და ის ამითი ამართლებდა ჯიჰადს, რადგან ის ამბობდა, რომ მაგალითად ისლამური სისტემა, ეს არის ღმერთისგან ბოძებული სისტემა, ამიტომ ის არის იდეალური სისტემა, რომელიც უდევს, რომელიცაც საზოგადოება უნდა ცხოვრობდეს თანამედროვე მსოფლიოში. აღსანიშნავია, რომ საიდ კუტბის გავლენა ძალიან დიდია შემდგომ უკვე ყველა აი ამ ისლამისტ მოაზროვნეზე, მათ შორის უსამა ბინ ლადენზე, რადგან საიდ კუტბის ძმა, მაგალითად მუჰამად კუტბი იყო ბინ ლადენის ლექტორი, მისი მასწავლებელი მეფე საუდის უნივერსიტეტში და თქვა, ის ბინ ლადენი ესწრებოდა მის ლექციებს და ისმენდა სწორედ, რომ მუჰამად კუტბის შეხედულებებს აი ამ ჯიჰადის შესახებ, რომელიც მისი ძმის შეხედულებების გავრცელებას ახდენდა საუდის არაბეთში. საიდ კუტბის ეკუთვნის 13 ტომი ყურანის განმარტებებისა, ასევე თქვა, მას ეკუთვნის ასეთი წიგნი, ქვია მიჯნები ან ნიშნები გზაზე, რომელშიც მას აქვს ცალკე თავი გამო ყოფილი და ამთავს ქვია ჯიჰად ფისაბილალაჰ, ანუ ჯიჰადი ღმერთის გზაზე. და სწორედ ის ამბობს, რომ ჯიჰადი ღმერთის გზაზე, ეს არის შეიარაღებული ბრძოლა ღმერთის გზაზე და ეს ბრძოლა გამართლებულია, რადგან ეს ბრძოლა არის ღმერთისთვის. ამიტომ ნებისმიერი ამ შემთხვევაში არამუსლიმის მოკვდინება არის გამართლებული, რადგან ეს არის მთავარი სამიზნე არის, რომ მთელი მსოფლიო საზოგადოება გახდეს მუსლიმური და თქვათ მათ ყველამ აღიარონ ჭეშმარიტი იდეოლოგია თუ ჭეშმარიტი რელიგია, რაც არის ამ შემთხვევაში ისლამი.
ძალიან საინტერესოა ბილადენის მეორე მასწავლებელი, ასე დავარქვათ, არის აბდულა აზამი, რომელიც საუდის არაბეთში საქმიანობდა. ის უკითხავდა ასე ბილადენის ლექციებს უნივერსიტეტში და მისიც გავლენა ძალიან დიდი იყო ამ ადამიანზე. ის გახდა პალესტინაში მუსლიმი ძმების დაჯგუფების იორდანელი წევრი, რომელმაც უკვე ჯიჰადი გადაიყვანა უფრო გლობალურ ეტაპზე და მან თქვა, რომ არა, ქვეყანაში თქვა ჯიჰადი არ არის მთავარი, არის რომ იყოს გლობალური ჯიჰადი, რომელიც მთელ მსოფლიოს მოედება და ყველა თქვათ აი ამ გლობალურ ჯიჰადში გაერთიანებული მუსლიმის ვალდებულება არის ის, რომ მთელ მსოფლიოში დამყარდეს ისლამური წესრიგი. ამიტომაც ის ქმნის გარკვეულ გლობალურ ჯიჰადისტურ მოძრაობას, რომელშიც ერთიანდება შემდეგ უკვე ბევრი თქვათ სხვა ისლამისტური დაჯგუფება და ალ-კაიდაც ხდება ერთ-ერთი გლობალური ჯიჰადის დაჯგუფების წევრი ორგანიზაცია, რომლის მთავარი მიზანი არის, რომ მათ მსოფლიოში შექმნან ისლამური სისტემა, ანუ ისლამური წყობა. და ერთ-ერთი ისეთი ყველაზე მნიშვნელოვანი თქვათ ადამიანი, ვინ ჯიჰადის საკუთარ ინტერპრეტაციას ახდენდა ბოლო პერიოდში, არის უსამა ბინ ლადენი, რომელიც ვახსენე და თქვათ, მასზე გავლენა მოახდინა წინა ორმა თქვათ მოაზროვნემ, რომლებიც ვახსენე აბდულ აზამა და საიდ კუტბისმა მუჰამად კუტბიმ, და უსამა ბინ ლადენი უკვე თვითონვე ქმნის ისლამურ ფრონტს ჯვაროსნების და ებრაელების წინააღმდეგ, რომლის მთავარი მიზანი არის ამ შემთხვევაში ბრძოლა ისლამის გავრცელებისთვის. და ის ამბობს, რომ ნებისმიერი ამერიკელის მოკვლა არის ნებადართული რთული, გამართლებული, რადგან ამერიკელები არიან ისი, თქვათ, ვინც მოდიან ახლა აღმოსავლეთში, კლავენ, თქვათ, ჩვენს დედებს, შვილებს, ცოლებს და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა, როგორ მივიდა, თქვათ, უსამა ბინ ლადენი იქამდე, რომ თქვათ, ის გამხდარიყო აი ამ გლობალური ჯიჰადისტური მოძრაობის ერთ-ერთი მამამთავარი და მთავარი წევრი თანამედროვე მსოფლიოში. ძალიან საინტერესოა, რომ თქვათ, ნახოთ მისი ბიოგრაფია, თქვათ, მისი ცხოვრების გზა, განვითარება, როგორ პროფესიული, თქვათ, ან იგივე პიროვნული განვითარება, როგორია ბინ ლადენის მაგალითად, ხო? გავყვეთ მე-20 საუკუნის თავარ მოვლენებს, რამაც გავლენა მოახდინა მისი იდეოლოგიის ჩამოყალიბებაზე. პირველი ეს არის 1967 წლის ომი, როდესაც არაბულ სამყაროში ხდება არაბული ნაციონალიზმის იდეოლოგიის ნგრევა, რადგან ამ ომში არაბები მარცხდებიან და ის ლოზუნგი, რაც იყო ნასერის დროს, ანუ წარმოთქმული მიწა, წყალი და ჰაერი, უკვე მეორე ომში იცვლება ისლამი, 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 თქვათ, აი ამ ლოზუნგით, ამ იდეოლოგიით. და უკვე 73 წლის ომში არაბული ქვეყნების გამარჯვება ისრაელზე წარმოჩენილი არის, როგორც ამ შემთხვევაში ბადრის ბრძოლა და მოციქულის და მისი მიმდევრების გამარჯვება მექელებზე მოციქულის საქმიანობის პერიოდში. შემდეგი თქვათ გავლენა, რამაც გავლენა მოახდინა მოვლენა თქვათ ბინ ლადენზე, ეს უკვე გახდა ამ შემთხვევაში ირანის რევოლუცია 79 წელს და ისლამის, აი ისლამური რევოლუციის ექსპორტი თქვათ სხვა სახელმწიფოებში და ამ პერიოდში საუდის არაბეთის სამეფო ოჯახის დამოკიდებულება სხვადასხვა ისლამ მური საკითხების და მიმართ. ამავე წელს ხდება თავდასხმა საუდის არაბეთის სამეფო ოჯახზე, რადგან თქვათ მას თვლიან როგორც კორუფციულ გარიგებაში მყოფ, შესაბამისად ისლამის აი ამ ნორმების დარღვევის აი ამ ოჯახა და ამიტომ თქვათ მათი მოკვდინება ნებადართულია, რა თქმა უნდა. და უკვე აი ამ დაპირისპირება თქვათ ბინ ლადენს საუდის არაბეთის ოჯახში იწყება თქვათ უკვე ამ პერიოდიდან. ბინ ლადენი მიდის ავღანეთში, ის ერთვება აი ამ საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ამ ავღანურ ბრძოლაში და ის იქვე თქვათ აყალიბებს ამ შემთხვევაში გარკვეულ სარწმუნოებას ბანაკებს, სადაც ხდება ხოლმე ჯიჰადისტების მოჯაჰედების ამ შემთხვევაში გარწმუნ ბანაკებში და თვითონ ბინ ლადენი ხდება ასე ვთქვათ ერთ-ერთი მთავარი მოჯაჰედი, რომელიც უპირისპირდება საბჭოთა კავშირის აი ამ ვთქვათ არაისლამურ მტერ ძალას, რომელიც ავღანეთში მოჯაჰედებს და ვთქვათ ისლამს ებრძვის. და ერთ-ერთი ვთქვათ ქვაკუთხედი კიდე ამ შემთხვევაში არის ის, რომ აი ამ ბანაკების საფუძველზე ბინ ლადენი ქმნის ალ-კაიდას დაჯგუფებას, დაჯგუფება რომელსაც ჰქვია ბაზა და ის ხდება ბაზა აი ამ გლობალური ჯიჰადისტური დაჯგუფებებისა მთელ მსოფლიოში, ვრცელდება უკვე ბოლო პერიოდში. 1990 წელს საინტერესო ამბავი ხდება, როდესაც თქვათ ქუვეითზე თავდასხმა ხდება თქვათ ამ შემთხვევაში ერაყის მხრიდან. ბინ ლადენის თავაზობს საუდის არაბეთს გარკვეულ გარანტორად, თქვათ, ის დაეხმარება, რომ თქვათ უსაფრთხოდ იყოს საუდის არაბეთის სახელმწიფო, თუმცა სამეფო ოჯახისგან ის იღებს დუმილს და თქვათ რამდენიმე დღეში ჩანს, რომ თქვათ საუდის არაბეთი არის გარიგებული ამერიკასთან და თქვათ ამერიკული ჯარების ბაზები დგება საუდის არაბეთის ტერიტორიაზე, რაც გარკვეულად კიდევ ერთ ამ შემთხვევაში გავლენას ახდენს ბინ ლადენზე, როგორც თქვათ მის აი მოჯაჰედა თუ ჯიჰადისტა ჩამოყალიბებას, რადგან ის ამბობს, რომ საუდის არაბეთის
სამეფო ოჯახი გაურიგდა არა მუსლიმანულ ძალას და ისლამის სამშობლოში წმინდა მიწაზე თქვათ მათ მოახერხეს და ეს არა მუსლიმური ძალა დააყენეს აი ამ ტერიტორიაზე რის გამოც ის უპირისპირდება და ხდება ერთ-ერთი სამი და თქვათ მისთვის საუდის არაბეთის აი სამეფო ოჯახი როგორც ის ოჯახი რომელიც ამ ისლამს ამ შემთხვევაში ეწინააღმდეგება და თქვათ შეიძლება ისლამს გარკვეული საფრთხე შეუქმნას და თქვათ აი ეს მოვლენები განაპირობებს იმას რომ უსამა ბინ ლადენი ხდება ერთ-ერთი მთავარი ამ შემთხვევაში თქვათ ჯიჰადისტი ის ადამიანი რომელიც თვითონვე აცხადებს ხოლმე ჯიჰადს ამერიკის წინააღმდეგ რისი უფლებაც მას მაინდამაინც არ ქონდა თქვენ ის არ იყო თქვათ ამ შემთხვევაში არც განათლებით მას არ ქონია სასულიერო განათლება თქვათ მას არ აქვს უფლება არ ქონდა უფლება რომ გამოეცხადებინა ჯიჰადი თუმცა ამის მიუხედავად მას ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს თანამედროვე მსოფლიოში თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ რომ თქვათ აი მოდერნისტული თქვათ თანამედროვე მუსლიმში მარტო თქვათ ასეთი თქვათ ადამიანები არ არიან რომლებიც ისლამის აი ამ ჯიჰადისტურ უფრო თქვათ აი ფიზიკური ბრძოლის ამ ინტერპრეტაციას ამ იდეოლოგიას იზიარებენ და არაბეთ პერიკით ამბობენ ხოლმე რომ ჯიჰადი არის ერთ-ერთი ფორმა ეს არის ფორმა შენი საკუთარი სულიერი ბრძოლისა შენს შიგნით და თქვათ ამ შემთხვევაში ამბობენ რომ მათ მოყავთ ციტატა ყურანიდან რომ რელიგიაში ძალდატანება არ არსებობს ანუ არც ერთი თქვათ ამ შემთხვევაში მუსლიმი არ არის მუსლიმი თქვათ მან საკუთარი იდეოლოგია მოახვიოს ადამიანებს თავს და თქვათ ფიზიკურად ან იგივე თქვათ ძალით აიძულონ თქვათ ისინი გახდნენ მუსლიმები ისი მთავარი მიზანიც არის ამ შემთხვევაში ეს მიზანი ყველა ნებისმიერი ჯიჰადისტური ორგანიზაციის. მოკლედ რომ ასე ვთქვა, შევაფასოთ დღევანდელი ვთქვა ტაიმ ლექციის ამ შემთხვევაში დასკვნა რო გავაკეთოთ, ისევ და ისევ ჯიჰადის აი ამ კონცეფცია და თქვათ მისი ბევრი თქვათ მნიშვნელობა, სწორედ რომ განპირობებული იმით თქვათ ჯიჰადის ერთიანი გარკვეული თქვათ კონცეფცია ამ შემთხვევაში არ არის და ასევე თქვათ ეს ეფუძნება იმ წყაროებს, რომელიც შექმნილი არის პირველად ისლამიდან 50-118 წლის შემდეგ, ამიტომ შესაბამისად ყოველ რთულია თქვათ იმასე მსჯელობა რეალურად აი მოციქულის საქმეს პერიოდში რისი თქვათ კონცეფცია იყო ჯიჰადი ამ შემთხვევაში ეს იყო შეიარაღებული ბრძოლა, თუ თქვათ ეს იყო გარკვეული გარჯა, ან თქვათ ძალისხმევა, რომ შენ გახდე კარგი და ჭეშმარიტი მუსლიმი. მადლობა ყურადღებისთვის.